ეს გამთენი ისას დიდუბე აჭალის გადასარბენზე ხსნის კუჩის მიმდებარე ლიანდაგზე ფერდობიდან ქვის massa ჩამოიშალა. ქვატაცვენის გამოდروები შეფერხებული იყო ბათუმი თბილისის თბილისი ბორჯომის და თბილისი ბათუმის მატარებლების მოძრაობა. მომხდარი შედეგად არავინ დაშავებულა. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით, ჩესაბამის მასამსახურებმა ერთ-ერთი ლიანდაგის გაწმენდა მოახერხეს და მასზე მოძრაობა აღდგენილია. მეორე ლიანდაგის გასასუფთავებლად კი სამუშავები ამ დრომდე მიმდინარეობს. დიდუბე აუჩალის გადასარბენზე ქსნის კუჩის მიმდებარე ლიანდაგზე დღეს გამთენისა სფერდობიდან ქვისმასა ჩამოიშალა მომხდარი ფაქტის შედეგად დროებით შეფერხდა ბათუმი თბილისის თბილისი ბორჯომის და თბილისი ბათუმის მატარებლების მოძრაობა საქართველოს რკინიგზის შესაბამისი სამსახურების მიერ ერთი ლიანდაგი ოპერატიულად გაიწმინა და დროულად მოხერხდა მატარებლების მოძრაობის განახლება ამ ეტაპზე მიმდინარეობს მეორე მიმართულების ლიანდაგის გაწმენditის სამუშაოები სამუშაოების დასრულებისთანავე მოძრაობა მეორე ლიანდაგზეც უსაფრთხების ყველა წესის გათვალისწინებით ჩვეულ რეჟიმში განახლდება lurad mimdinareobs kvatatsvenis adgmdebaroobis datvaliereba da shestavla shesabamis specialistebis mier kvatatsvenis adglzemushaoeben geologebi da shesabamis specialistebi romaldakompetenturi dasvnis shesabamisat daigegmeba mdzime teknikis mushaobis da gazmendidis amushaoobis metodologia akve khas usvamt mataroblebis mozdraoba shepherkhebuli araris სისხლის სამართლის მიმბარეთ ფერდობიდან კლდეზვავის ჩამოშლის ფაქტს განცხადებით ეხმაურება გარემოს ეროვნული სააგენტოც. განცხადებაში ნათქვამია რომ მომხართთან დაკავშირებით გეოლოგები დასვნას მომამზადებენ და პრევენციული გადაუდებელი ღონისძიებები აღნიშნული დასკვნის საფუძველზე გატარდება. მიმდინარე წლის 17 აგვისტოს ქალაქ თბილისში დიდუბე ავტყალის გადასარბენზე ხნის კუჩის მიმდებარედ ადგილი ჰქონდა კლდეზვავის ჩამოშლას, რომელმაც დაფარარკინიგზის ლიანდაგი და დროებით შეაფერხა სარკინიგზო მოძრაობა. გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგების გუნდმა ადგილზე შეაფასა არსებული სიტუაცია. სააგენტოს სპეციალისტების მიერ გაცემული რეკომენდაციების საფუძველზე გა Татарდა გაწმენდი თიღონის ძიებები. გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგების მიერ ოპერატიულად მოხდება კლდეზვავის ჩამოშლის შეფასება და მომზადდება დასკნა. შესაბამისი სამსახურების მიერ გადაუდებელი პრევენციული ღონისძიებები აგნიშნული დასყვნის საწავვლზე გატარდება.